დაუშვათ თქვენ გსურთ ბინის ყიდვა და გიჭირთ სორი არჩევანის გაკეთება. გთავაზობთ დეველოპერსა და ბანკ შორის ურთიერთობის ახალ, თანამედროვე მოდელს, რომელიც მოითხოვს დეველოპერისგან ხარისხიან მშენებლობასა და არქიტექტურას, სორ მენეჯმენტს და ზუსტ ბიუჯეტირებას, გამოცდილებას, მყარ აქტივებსა და სასურველ ადგილმდებარეობას, ბანკისგან მშენებლობის დაფინანსებას, გამარტივებულ იპოთეკურ სესხს, საბანკო გარანტიას. თანამშრომლობის ამ მოდელს ეწოდება მომსახურების სრული პაკეტი. აქსისის ყველა პროექტი სწორედ ამ მოდელით ხორციელდება. და თუ თქვენ მართლაც გსურთ ბინის ხიდვა, აქსისი – დეველოპერული კომპანია. მომსახურების სრული პაკეტი.